ბავშვების იმედის Facebook გვერდზე ერთი ცუგას შესახებ ძალიან სევდიანი ისტორია მოგწერეს. მას მსურველმა ადამიანებმა ამ ცუგას ბებერო დაარქვეს. დღეს მის შესახებ მოგიყვებით. ბებერო დაახლოებით 10 წლის მეტისია. მოხუცებული ძაღლი პატრონმა თავშესაფარში ჩააბარა. ასაკის გამო ცუგას მხედველობა და სმენა დაქვეითებული აქვს. ერთი თათი კი დაზიანებული. ეს თიობე გოიწია, მან ბებერო სწორედ თავშესაფარში გაიცნო. თიობ უყვება, რომ ცუგას ასაკის და ჯანმრთელობის პრობლემის გამო გაჩუქების შანსი არ ჰქონდა. ამიტომ გადაწყვიტა ცხოველთა მოყვარულების დახმარებით მისაკეთებელი ადგილი ეპოვა, სადაც ცუგას სიბერეს მშვიდად გაატარებდა. რამენაირად უნდა გვეშველოა ცუგასთვის. იმიტომ ეს ქუჩაში ვერ იცხოვრებდა და მოუძებნეთ პატარა ადგილი, სადაც ის სიბერის გაატარებს შვიდად და ეს ადგილი რომ არ გვეპოვნა, სიკვდილი ელოდა. ვერ გადარჩებოდა ის ქუჩაში. ჩიომ თათების იმედს ბებეროსთვის ძველი სახლის ტრანსპორტირებაში დახმარება გვთხოვა. ცუგას გაუმართლა, მას მსრუნველი მიმკეთლებლები ჰყავს და ახლა უკვე თავისი სახლიც აქვს. თუმცა ბებეროს მსგავსად ბევრს არ უმართლებს. ერთგულ ოთხფეხა მეგობრებს ხშირად ტოვებენ სხვადასხვა პრობლემების მომიზეზებით. იაჯღარკავაა ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. ია ცხოველები განსაკუთრებულად უყვარს და ყოველდღეს რუნავს მიუსაფარ ოთხფეხა მეგობრებზე. იას თქმით, ბავშვს, რომელიც შინაურ ცხოველთან ერთად იზრდება, უღვივდება პასუხისგებლობის, სხვაზე მზრუნველობის გრძნობა, თანაგრძნობა და ემპათია. დღეს მე-6 კლასის ონლაინ გაკვეთილს ვესწრებით. გაკვეთილზე ბავშვები განიხილავენ შემთხვევებს, როდესაც ცხოველებმა და ფრინველებმა გადაარჩინეს ადამიანები. ისინი ოთხფეხა მეგობრებისადმი განსაკუთრებულ დამოკიდებულებას და ზრუნვას სწავლობენ. ერთი სიტყვით მე ვასწავლი ჩემს მოსწავლეებს ცხოველების სიყვარულს, პატივისცემას და ზრუნვას. ბავშვებო, ხომ ხედავთ? მეც ხედავთ. ანუ მაშინ ვეცადოთ, რომ კამერა არ გავთიშოთ, ხმას არ დავუწიოთ. მოკლედ, ჩვენი გაკვეთილის მსვლელობის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ, რომ შემოიყვანოთ გაკვეთილზე თქვენი შინაური ცხოველებიც. კომპლექსური დავალების ფარგლებში მე თქვენ ქვის დედაენის პარალელურად საკითხავ ლიტერატურად დაგისახელეთ, ანუ ერთ-ერთი მოთხრობა ეს გახლავთ ნოდარდუმბაძის ძაღლი. ცხოველები მუდამ მზად არიან მათთან დასამერო. და რა კარგი პასუხია ნიკოლოს. მართლა ნიხარ. მე პირადად მე დავაფიქრე რომ ძაღლი მაშინ ხდება, როდესაც ადამიანები მას ამისაცაა. ერთი სახალისო აქტივობა ხომ არ დაგვეგეგმა. წყალი და საკვები ხომ არ მიგვეტანა ქუჩის ბინადარი ცხოველებისთვის, რომლებიც ჩვენი სკოლის მახლობლად მრავლად არიან. დავგეგმოთ ასეთი აქტივობა? დავალება მიღებულია? დღეს თათების იმედი მარიამთან, ნატალისთან, ნიკოლოსთან, გიორგისთან, დიტოსთან და მათ ოთხფეხა მეგობრებთან ერთად კიკვიძის ბაღის მიუსაფარ ცხოველებს აპურებს. ბავშვებო, ჩვენი მიზანი გამართლდა. მოკლედ, ჩვენი მისიათ შევასრულეთ. ჩვენ დღეს ვიყავით სტუმრად მოსული კიკვიძის ბაღში, მიუსაფარი ცხოველები მოვინახულეთ, გამოვკვებეთ ისინი და მე მგონი ეს დღე არასდროს არ დაგვავიწყდება. ჩვენ მაგალითი ვიქნებით სხვებისთვის, რომ როცა მოიცლიან თავისუფალი დროის რაღაც მონაკვეთი დაუთმონ აუცილებლად კეთილ საქმეს და ერთ-ერთი კეთილი საქმე დარწმუნებული ვარ, სწორედ ის არის დაეხმარო მას, ვისაც ეს შენზე მეტად სჭირდება. ბოლოს ბავშვებს აზრი ვკითხე, რას ფიქრობენ ჩვენს ოთხფეხა მეგობრებზე. ძაღლს ოჯახში ბედნიერება შემოაქვს, ის ჩვენი ოთხფეხა მეგობარია. ძაღლი ადამიანს საუკეთესო და უერთგულესი მეგობარია. ძაღლის მოკვლა და ცემა კანონით ისჯება. ადამიანი თუ მოინდოდეს, არა მარტო ძაღლს, არამედ გარეულ ცხოველებსაც დაიმეგობრებს. ქუჩი ძაღლებზე ყველამ უნდა ვიზრუნოთ. ჩვენ თათების იმედი ვართ.